სლინგის ტარების მეთოდი, როდესაც თქვენი და ბავშვის მუცელი ერთმანეთს ეკვრის დაბადებიდან სამ თვემდე, ანუ ბავშვი ჯერ კიდევ ვერ იჭერს თავს. გადმოაბრუნეთ ოდნავ სლინგის ზედა ბოლო, აიყვანეთ ბავშვი. მიიხუდეთ ისე, რომ მისი თავიც გეჭიროთ. ამოატარეთ ბავშვი სლინგში ისე, რომ ის სახით თქვენსკენ იყოს მომართული. ბავშვს თავი გვერდზე, ფეხები კი ბაყაყის პოზიციაში უნდა ქონდეს. გეჭიროთ ბავშვი თქვენთვის სასურველ სიმაღლეზე. გეჭიროთ ის მანამ, სანამ სლინგს საიმედოდ შეიკრავთ. პირველ რიგში ამოქაჩეთ სლინგის ზედა ბოლო, რომ ბავშვის თავი დაცული იყოს. მოუჭირეთ შუაშიც სლინგს მყარად, რომ ბავშვის წონა თანაბრად იყოს გადანაწილებული. სლინგი უნდა იყოს მოხერხებული, თუმცა არც ძალიან მაგრა უნდა იყოს მოჭერილი. ბავშვის ფეხები სლინგში უნდა იყოს მოთავსებული. დარწმუნდით იმაში, რომ ბავშვი თავისუფლად და მშვიდად სუნთქავს.